გამარჯოთ, ხალხო, ბატონებო და ბატონებო. ეს არის ყველაზე ენერგიული პოდკასტი. თქვენი წამყვანი არის ვატო და თქვენი თანაწამყვანი არის სტატო. მოგესალმებით, სმენელებო, მოგესალმებით ვატო თანაწამყვანო. როგორ არის შენი განწყობა დღეს? რა სა�ეთებ? ამი ახალ საინტერესო. ვერთები, ვერთები ჰოლანდიიდან ერთს. შენი ყავში ცოტა ცოტა გვიან მოდის, ო გვიან მოდის. ვერთები ჰოლანდიიდან, ჰონდიეში არის ძალიან ცივი ამინდი, რამდენი გრადუსი? აბ ამ წამს არის პროგნოზ ვუდებით ამ წამს არის ერთ წამს ტელეფონი გავხსნა 7°C 7°C რა თქმა უნდა იშ Sounds the same degree safak a ya shen wezargautache rab matlaba kuratgavis tvis ufasfenelo dghes chven mi moykhilets temperatura holandiashi khalak maastrixhi droebit chendem podkastamde nakhvamdis elichim chendem seriash gan wekhilot კაი, კაი. ახლა ღაღი გამორთავს. ხო, მართლა ძალიან სასაცილო. პირველ პირველ დასმენენ პოდკასტს, ანუ პროსე გადაერთავენ რა, ანუ. კაი, გასაგებია, ხო? ეს პოდკასტი რა ცუცნაურია, რაც ამინც არჩევენ, რაც ჰოლანდიის ამინც. ჰოლანდიის? ჰოლანდიის? რა და სპეციფიკურია ჰოლანდიის? ქართულად არის თან. აა და მაქვს კილო, მე ვარ სპილო, ეგ არის ლეგენდარული სიმღერა არცე. Mama Flex და მახსვილო როგორც მერავას შედაგრაც შენ გოცი რეკომენდაცია აა ოქაイ და და ამის თვა მინდოდა ეს ეს რომ მოხდა მე ამაზე ვიფიქრე დიდხანს რა და მე ამდე ხანს თუ ფიქრობ ალბათ პოდკასტზე სათქმელი არის ხო რა და მოკლედ პარასკეობით მივდივარ ხოლმე ლაბორატორიაში ეს ქიმიაზე დავდივო ქიმიის რაც ლაბორატორიაშია და შეხვება მქონდა და შეხვembeddings რაც ლანჩი არის რა ა ლანჩი გვაქვს, ავიღეთ საჭმელები რაღაცები წამ და ნუ ხე ყველამ დაითრია რაღაც ძირითადი კერძი რაც იყო რა, რაღაც მოხარშული, მოხარშული ას შემწვარი დიფ ფრაიდ თევზი კარტოფილი რაღაცეები. მე კიდევ ანუ ვიდექი ამის რიქში რა, მაგრამ ბოლო წამს გადავიფიქრე და მეთქი კი აი sals ვიყედი თქო, მაგრამ ძალიან დიდი რიგი იყო. მომეთანო ასე თუ ისე ორივე ერთნაირი გემოსი იყო რა, სიკარგესე. აუ ესე რა გრძალთ ყვები, ანუ აი რეალუ დიシャპატა რაღაცას ვიძახე. მოკლედ მე აა მეგობრო, ანუ რაცასtau შევიკრებებ რა და ავედით ერთად დავჯექით. რა? მეგობრები და მე შევსვალი მიკე კომ თვალები. კი, კი. რაცასtau შეიკრება რა და აა ავედით დავჯექით რაღაც მაგედაზე და ნუ რა ვიცი, მე შევჭამე უყო ჩემს სალთი რა და ვიყურებდი ანუ რომ ერთერთი ტიპი ჩემს გვერდით რომ ის ვიცნობ რა, ანუ ისე დონეზე ვარ რო ანუ ნამდვილად ცხოვრობდეს არაფრის რა ამ ტიპთან რა, ანუ მე შევუდაჟი მეგობრადაც ჩაითვალოს რა. თავისი დპირდა ნუ დამტივ მარ შეჭამა ბონდე კარტოფილოვშ დატოა კარტოფილი და თქვა რომ ანუ ვინმე ხوارું დაო რა ანუ მე ვერ ვჭამ რა და ანუ აი თურმე ამારે ძალიან მინდოდა ეს კარტოფილი რა ანუ აი ძალიან მინდოდა რა მაგრამ მე თქვი ანუ ხა როგორ გამოვშდები რომ ანუ ხა ვთქვა რომ ხა სხვისი თეფშიდან რომ მჭამთქო რა მაგრამ მე იმაზე ფიქრობ მე თქვი ანუ ისო არის ეერა რომ ანუ ის კარტოფილი და გადაიყრება და ანუ მე ეკოლოგიას დააზემს მე თქვი ანუ ყველა ერთნაირად ნუ შევჭამთქო სწორი თუ ანუ აი საბოლოოდ სწორი რო ვიყო რა ფილოსოფიური და მორალური საკითხები რო ჩავიდინო ალბათ ანუ უნდა შევჭამოთ ხო რა მაგრამ შემრცხვა ანუ მაგის დავფიქდი და ზახშენია ხომერა რაღაც ის და ანუ ველოდ რატომ ცხვენია ანუ ფიქრობ ანუ ის რასი ფიქრობს რა და რა უაზრობა არის ანუ მე უნდა გეკიდოს რა აი ძალიან თუდი თვისება არის ხოდა ანუ თქვენც თუ მოგინდათ კარტოფილი შეჭამეთ. ანუ ეს არის აა მორალი ამ ისტორიის რა. მე პირიქით პირიქით პრობლემა მაქვს ხოლმე მე. ვიღაცაებს ისე ისე ვუჭამ რო არც ვეკითხები. შეიძლება ხოდა აროცია ნაშკად მე საერთოდ შენ შეგიჭამდი და შენ შენ ყოველფერ შეგიჭამდი მა. ვახ შემ. აე თუ ინსპირაციო შენც ხოა. ან რო როც ხვენია და რო არაკეთებ რაღაცა ისეთი ცუდი არის რა მაგრამ როცკი უცხო ხალხში აღმოჩდები ხოლმე უცებ ისეთი მორცხვი ხდები რომ ვერ იცნობს ადამიანი ხოლმე აი ძალიან მორცხვი ვარ და არ მესმის როგორ რა ანუ ან რატომ ან თან აშკარად მკიდა ანუ რეალდ მართwam კიბია ყოველフェრი რა ანუ ხა ისას ფიქრობ ჩემზე რააც მარა კიდი მაგრამ როგორი შანსი მომენტში არ მკიდა და მე ესე ვიტყოდი რომ რაღაცები კიდია და რაღაცები არ კიდი აი რა ჰო, ნო, ეგ ყველა ეგრე არის, მაგრამ. ჰო, ძალიან ბძნული რაღაც თქვა. კი, ეს პოდკასტი საერთოდ ძალიან ბძნულია. ისეთ აზრებს ვაფრქვევთ აქ, ბოლო 5 წუთია რა. კი, ძალიან მაგარი, მაგალითად, ოქაი, ახლა და შენ შემო შემოგვიყავი, შენ რა შეכרცხვაა ბოლო квиრის გამო. ახალი სეგმენტია, რა, რა შეכרცხვაა ბოლო квиრის გამო. ჰმ, მორცხواد. აა, ჟავი. वो सिरწ ხლო ადამიანი ხარ ხო ზუსტად ვიცოდნენ არ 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 ვიცი არ მაქვს ეგეთი ინტერაქცია რა შემწყრა შემწყრა ო არა გადა შემწყვნია ბატონ ა რადგან ჩვენ news-ის channel-ი ვართ ქართული news-ის პიჭო თემა რა მე არ გაქვს ან შენ თუ გაქვს თემა შენ თქვი და მე თქვა ხო რა რაღაცები მაქვს ეს თუ ისე სხვა thứ შოვს ხო გაგვიზეერებ თუ არა ჩემს შევინდა არა, ახლა ესეთი თემა მაქვს, რაც ეხება ა პოსტივის ერთ-ერთი ვიდეოს რომელიც ვიხილე. ა გური სულტანიშვილი, გ ძალთმენი ბიჭ როარ, რატომაც გადაצვიტა გური სულტანიშვილმა რა, ელაპარაკა ევოლუციაზე. ვაუ, ე გოზი кайნი. ნახე ვიდეო გაზეთი. არა არ მინახავს. ორი თვალ ვიდეოს ევოლუცია და ის აკვს რო სათავში რაღაც წერეა, რო دارვინიზმიო რაღაც ფლა. Может, видеоს იდეა რაც იყო points რაც თუნამ მეختارეყავე, რო სოციალური دارვინიზმი ცუდია. სოციალური دارვინიზმი ანუ რაღაც ღარიბები მოკლათ იმისთვის, რომ სტაფტკავთ. ეგ ეგ პონტი ცუდია. მაგრამ ა ვიდეო რო დაიწყო, ბიჭო, ხუსმე რამ ვიდეოს და იმდენი შეცდომა დაウშვა. ეული შე злапараკისას რა. რომ მაგ მასალა სწავლობ რეალურად სკოლაში. და გამეკვირდა ძალიან, ეგ შეცდომები რაა უშვა, იმიტომ რომ ანუ როგორი რაღაცა არის, იცი, რომ გარდა იმისა, რომ სკოლის მასალა არის, პოზიტივი ხო, ტელევიზია არის, ანუ ეგ გონი ტელევიზორშიც გადის და ძალიან-ძალიან ბევრი ხალხი ნახულობს რა. და ძალიან უპასუხისგებლო არის, როდესაც პირველ რიგში მეცნიერებას იყენებ რაღაც პოლიტიკური ხედვების გასაპრავებლად. რაც არ აქვს კავშირი იდეაში. ეგ ვიმეჩნი არასწორად. და მეორე რა, ასე შეიძლება მსურვებ, საზოგადოებას დავუშვან, ზედაპირულად იძა. ბატონო, მოყვებ. Ну, პირველი იმასაკეთებს, რომ იმასავთს, რომ აა دارვინიზმი, ბუნებრივი გადარჩევას, ბევრი იყინებს თავენტი რაღაცა მორალური ფილოსოფიის გასამართლებლად. ან რაღაცა კაპიტალიზმის გასამართლებლად, რომ გადარჩება ყველაზე ძლიერი ბუნებაში. ესეა და უნდა შევეგუოთ. ანუ რაღაც აზრი არ აქვს გაჭიროებასთან ბძოლას. მაგას ყოლა იძახის ყოლაფერზე. აი Вообще ყოლაფერზე იძახიან რა. ანუ ეგ არის აი უნებრო გადაშვება. გამართლო. რაღაც თუ გინდა რომ გამართლო, ну გადაშვას იძახები. ხო, თავიდან მაგითიც ხებს, რომ აი მაგას ამობენ და მე რომ უნდა დაიწყო ლაპარაკი, რომ რატო არ ასწორე ეგ მიდგომა რა, ну მე ველოდებოდი, რომ რამე банаლური ჩემ მეგობარმა აჩიმ გამომიგზავნა ეს ვიდეო, რომ უралოთ ნახეო. და აა იმ, ну ჯერ იმას იწყებს, რომ Increve imit iqless ro Darwinizmi ar aris ertaderti evolutsiis teoreiaura da mere amb usotsep ro neolamarkis mis teoreia ari egeti romlis mihedvitotso raga tsa darwinismis raga tsa aspektebis gaamtsdaresura imtoro neolamarkuli midgomi chaataras raga tsa eksperimenti sadats tagobs moachres qudi da shemde gtaoba mainc qudebiani daibazden ra ანუ ამ გურის თანიშვილის პიქცება ის იყო რომ دارვინი ამბობდა რომ გარემოსთან შეგუებულობით ნიშანთვისებებს იმუშავებ გარემოსთან ურთიერთქმედებაში და მე ამ ნიშანთვისებებს გადასცემ შემდეგ თაობას. მაგრამ სინამდვილეში რაც არის ეგ იყო ლამარკიზმის ნაწილი რომ ეგ იყო ლამარკიზმის ეგ ეგ دارვინი دارვინი არის რომ უბრალოდ მუტაცია ხდება და მე შემდეგ თაობაზე randomly რაღაცა გენი ჩნდება, რომელსაც ევოლუციური პროცესი შეიძლება სასარგებლო აღმოჩნდეს, ხო? ეგ არის ლამარკიო უფრო ძველი იდერომეც უუე ყოფილი არა, მაგრამ ეპიგენეტიკი ეპიგენეტიკამ უკვე განავითარა რა ეგ და არ. ჯერ თვითონ იმის დავიწყოთ, რომ ეგ ლამარკის ეს ლამარკის კი მიუღთ. ა მე თუ მიუღდი, ისე იგი ძალიან ძალიან დიდი შეცდომა არის. ხო და ლამარკიზმის მაგალითს რომ მოიყვანოთ, არა რომ rato habt girafeps გრძელი ყისერე, რომ ლამარკიზმის მექანიზმ თვით იყო, რომ ეს જીრაფები იყვნენ რაღაცა ცდილობდნენ მიწოვმას ფოთოლზე და ზოგს ეგრე قصيرი დაუგრძელდა და მეერე შემდეგ თაობას დაგრძელებული قصيرი გადაეცა რა. ეგ არის ლამარკისმის იდეა, რომელიც, ну, ძ старея, უმეტეს წილად ეპიდგენტიკა საფუძველა. ხო, ანუ ეპიდგენტიკა მასთან ეს ლამარკისმის არის. არის ისეთი მემკვიდროული ნიშანთვისებები, რომლებიც არ არის დნმ-ზე დამოკიდებული. Ну და რადგან ის როსტენემი არ არსებობდა, დარვინი მაუბრალოდ შენიშნა, რომ რაღაც ნიშანთვისებები ვითარდება და მეორე რომელიც უკეთ აღმოჩდებოდა გარემოს შეგუებულები, ის ინდივიდები გადარჩებოდნენ. ხო და ამას ამობს, რომ ჯერ ლამარკიზმია ორია დარვინისში, რაც არი აი მერვე კლასის ბიოლოგია რა, ხო ხტები? და მე ამაკცელებს და კიდე კიდე უფრო მეც შეცდომას უშვებს. ეხლა ზუსტად არ მახსოვს რაღაც პოზიტივ დაઉწერი მაგრამ და მე ბულსრასцам სანსაცილო ის არის რომ რაღაცა ფაუნდეიშენმათ რაღაცა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა დოკუმენტი სადაც შეაგროვეს 1000 მეცნიერის ხელმოწერა რომელიც ამობს რომ რომელიც ეწინააღმდეგება دارვინისს там დოკუმენტს და არქვე ساينティストს აგენს دارვინეს ეხო საინტერესოა რა საინტერესო ისერო ეს დოკუმენტი გამოაქვეყნა ორგანიზაცია რომელიც არის ძალიან ბევრი ფუნდამენტური რელიგიური ორგანიზაცია რა ანუ ფანდამენტალისტ კრისტიანები რომლებიც ეწინააღმდეგებივენ აბორტს და რომლებიც ანუ რომლებიც არწელებენ ინფორმაციას რომ ღერთმა შექმნა სამყარო და ევოლუცია ტყუილია და ეს მუტაციები საკმარისად ვერ აღწევს რალფერონებას დედამიწაზე, ციცოცხლის, ماشي როცა აეволюცია მარტო ბუნებრივი გადარჩენა და მუტაციები არ არის, იქ არის გენეტიკური დრეიფი, იქ არის სიმბიოგენეზი, ბევრი რაღაცა არის, ანუ მარტო მუტაციები არ არის. ანუ 1000 მეცნიერი შეხმო წერო რო შეაგროვეს რეალურად ის მეცნიერები, ვინც ხელს მოაწერეს, დარწმუნებული ვარ რომ მეცსობა უბრალოდ შეცდომაში შეიყვანენ ეს. იმიტომ რომ კითხვას როგორ დასვობ, გააჩნია რა? wella evolutsii teoreia rats arsavs ekhla ari darvinistuli magram arsavs khva khva tipis darvinizmebra zo gi mechnierech gupi miichnes ro tavari faktori evolutsieashia ari bunebroi gadarchva zo gi miichnes ro ari simbiogenezi zo gi miichnes ro ari jgupuri selektsia zo gi miichnes blablabla ra an darvinis bevi gankhrevi aoks da imis mekhede turas gulis khmob shen darvinisshi sheileba velats mechnian magitkhras ro არა არ ვეთანხმები دارვინის, ამიტომ და და კონკრეტო რას გულისხმობ? რეალურად ცოტა არის, ანუ სამყაროში რამდენი მეცნიერი არის, ანუ ანუ ჯერティ ხო კი ბატონო, ცოტა არის და ანუ მაგის გარდა 1000-იც მაინც ბევრი არის რა, ეგეთი რა დარ, ეგ იგივეა რომ აა როდესაც 1000 ბიოლოგი უარყოფს دارვინს, ეგ იგივეა რომ 1000-მა ფიზიკოსმა უარყოს ნიუტონი. ანუ შეიძლება მოძებნო, მაგრამ 1040 ძებნო ძალიან ბევრია და საქმე ის არის, რომ უბრალოდ misleading დოკუმენტი არის და ეგ იგივე იქნება, რომ საპატრიარქომ გამოაქვეყნა საქართველოში დოკუმენტი, რომ ქართველი, არ ვიცი, ბიოლოგები არ აღიარებენ ევოლუციას. ნუ, ანუ მართლა ეგრეა. ეგაც მართლა ეგრეა. არა, არა ეგრე. მაგრამ ანუ ძალიან ისე ამოს რომ misleading არის უბრალოდ. სამი ისე რომ კონსენსუსი არის, რომ دارვინის framework-ი ძალიან სწორია. Дарვინიმა თავის როზე, აა, მეორე რამ რაციც იმასაც რომ მეტყოლა, მეორე რამ რაც ფიქრობ და არასწორი იყო, იმიტომ რომ ელემენტარულად გენიარი წო და რა იყო დნმ რა როგორ ეცნობება და ყველაფერი, ვარ. ის რაც გააკეთა ის აღწერა იყო ძალიან შთამბეჭდავი და უზარმაზარი ცვლილება შეიტანა არა მარტო ფილოსოფიაში, და ხდებოდა ეს ფუნდამენტურად სიმარტივე იყო. ანუ რელიგიურ ხავს rato aus-s-ში ნამდვილად იყო, იმიტომ რომ Дарვინი ხო არ იძახის რომ ან დაარვინი რეალოდ იzx ის როგორ განვითარდა ანუ უკვე ხოლმეzx როგორ გაშთა ციცოცხლე რა და რელიგიურ ხალხის წინააღმდეგობა მეცვლად მოდის იმトロ ადამიანიც გამოდის იგივენაირი ევოლუციის პროდუქტი როგორც რაღაც დროზოფილა და ბევრი რელიგიური ადამიანისთვის მიუღებელია რომ ადამიანი რაღაც ღვთის ხატით არ შეექмна და განვითარდა პრიმატისგან хо, мар, зачем здесь там бёвре ари, майнц и, ну, там бёвре, ну, там с биологии, кроме, кроме сачера, мар, там же роше, хмертма гаачина, ра, ну, хмертма гаачина сам похороха, инто релор это биологию системы, решейсало, ну, макасе ардо, то, что висша вчера, ну, похо, исе визахи, что оно просто ано, ано, новая арция. а, хоб, бихти ра самс, бёвре хмерти счера, да, эулисис это, ки батон, ано, ну, аретинам де ке ба ерт, майнц, ано, хо, 1000, 1000 наи адамян ან მე ყველაზე მეტად რაც არ მომეწონა ამ იდეაში და რamacs ai მართლა ძალიან გამაცოფારે რომ ანუ ეს კაცო ტი ა მართزان გაuvres ტი მე intron რაღაც მქონდა ა 10000ობით 10000ობით ნახوام იმას რა და ისედაც ისეთ ქვეყანაა სადაც ა ძალიან დიდი скептиციზმი არსებობს რა ამ მეცნიერებისად მიზogadად ეს რაღაცა მოსახლეობის უმეცესობაში არა მაგრამ vai ro daorkva sizable minority რა, ანუ საკმაოდ ბევრი ხალხში. არის ისეთ და shen depth videos და მithumet es positivis ძალიან დიდი რეპუტაცია ის აქვს, ხარდა ჭერა აქვს ხალხში. ახლა მაგეთ პოლიტიკა ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს. და იმისთვისაც კი არ შეწუხებულა, რომ უბრალოდ მერვე კლასის სახამძვალა გადაეშალა, ხვდები რა ისე, ანუ იმდენად თავში არ დнили არ რომ ეს უნდა დადგეს და იქიან დაგმოწყროს. ანუ მე კიდე უ엄რავი პრობლემა იყო მაგის გარდა. ჯერ ერთი دارვინიზმი პრაქტიკულად განუყოფელი გახადა სოციალური دارვინიზმისგან და ეს ბიოლოგიაში რო არის ტერმინები კონკურენცია და კოოპერაცია, ეს ტერმინები გადმოაქვს პირდაპირ ადამიანურ ურთიერტობებში რა, რომ აი دارვინიზტები რომ ამბობენ რომ მარტო კონკურენციაა, ისინი ამბლეშია გარარი მართალია, გე ზოგი ბიოლოგიამაც რომ მარტო კონკურენცია არ არის, ისც არის რა ქვია? კოლაბორაცია თუ კოოპერაცია, ხო. ანუ სიამძლეში, შესაძლოა, ბიოლოგიურ კონტექსტში ხმარობ შენ კონკრეტცია ეს გადარჩენას, კოოპერაცია, სიმბიოზ და რაღაც პარაზიტიზმს და ეგეთ რაღაცეებს. ეგ ბიოლოგიური ცნებები პირდაპირ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადმოთარგმნო აიმაში რა ქვია შენ რაღაც ანთროპოგენური ფორმა არ უნდა მის რა ადამიანებს არ უნდა მოარგო და ეგ მაგ შეიძლება ზან ხშირად უშვებენ აი მაგალითად ა მე რო თქვა რომ აინშტაინმა დაaddინა რომ ცხოვრებაში არაფერს აზრი არ აქვს იმიტომ რომ თავის ზოგადი ფარდობი თეორიაში დაწერა რომ ყველაფერი ფარდობიტია აი ეგიც დონის განსხვავება რა आइंस्टाइन როდესაც თამს რო რაღაც ფარდობი ტიკ არ ნიშნავს რო მეიქიდან გავაზოგადო დასკვნა ფიზიკაში ჩემ რაღაცა მორალურ ფილოსოფიაზე რა ან ჯორდან პიტერსონის ისიყო რო გიოდელის თეორემები იმენა შეაფურთხა ისე გამოიყენა გადმოაკოპირა მაგას ისე შვებიან მაგას ერთად ჩვენი ხალხი problemlmat ძალიან ცოტაიციან და გონიათ რო ძალიან ბევრიიციან და თან ძალიან ძალიან არასწორი და გამაღიზიანებელი არის ჩემი აზრით. ჩვენ მაგითაა ჩელსホームს ნერი და ساينტფიკ მეთოდი ساينტფიკ მეთოდი არselfs railroad with caution with დაუჯერებ რა, მაგრამ ჩვენ მეცნერება შველის მაგას რა. დოზ ერთი დოზა გჭირდება მეცნერების. ხა ან აი basic რაღაცები უნდა გესმოდეს უბრალოდ რომ იმიტომ მეცნიერება რა არის მნიშვნელოვანი არა? იმიტომ კი, იმიტომ კი არა მნიშვნელოვანი, რა, აი ყველამ დავიცოდეთ რაღაც. იმიტო კულარ. არა, ძალიან ბევრ რაღაცას მეცნიერებას ხალხი როგორ უკეთებს ინტერპრეტაციას, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მეცნიერებას აქვს უზარმაზარი ავტორიტეტი საბოლოო ჯამში საზოგადოებაში. როდესაც ეგ რაღაცა კჭირს მინდა ხარ ავტომატორად ჰეკიმთან, როდესც ანალიზი გაკეთება გინდა მინდა ხარ ბიოლოგთან. და შესაძლოა ხალხის იმაში ისე არის დაלךილი რომ მეც თინერები რაღაც სამბობენ, ეს აა უპრაკუნოთ არისვრიან რა, ძირითადად რაღაც აკიტხებსა ეგრე ფიქრობენ და ნუ ტექნოლოგია, ტელეფონს ხმარობ და არ არ ფიქრობ იმაზე რომ აფეთქდება ერთხელ. მე ხოთ იმსა რომ ზოგი ტელეფონი ფეთქდება, კაი, მამ შეიძლება მაგაზე ფიქრობ, მაგრამ ნუ კი, მაგრამ რაღაცეებს შე ავტომატური ნდობა გაქვს რა, უზარმაზარი ავტორიტეტი აქვს და saltriman kana. ვიღაცა რო გამოდის, რომელიც ეგრე ჭყიანი გოდია და ამას ისე დამახინჯებულად გამოსცემს, მე ხალხი მაგ დამახინჯებული ინფორმაციით, იმიტომ რომ ან ყველა ბიოლოგი და ფიზიკოს ვერ იქნება, რომ ზოგი ავტორიტეტული წყაროსგან რო გაიგებს რაღაცა ინფორმაციას, მე იმას უბრალოდ გადამოწმების გარეშე დაიჯერებს, ნუ ახთ თეგრე. და რო დაიჯერებს ვიღაც ტიპი, იმას მე ის ამ რაღაცა ფეიდო მეცნიერულ მსჯელობას გამოიყენებს თავისი პოლიტიკური იმიჯის იმას გასამარტლებად ხედვების რომ ეგრევე იყენებს ხალხი თამიანთი რაღაცა რასიზმის გასამარტლებად ამ რაღაც ეევოლუციას ან ფსიქოლოგიას და ასე შემდეგ რა და გური სულთანიშულმა ამ ვიდეოში ზუსტად ის გააკეთა იდეაში რის წინააღმდეგაცაც მიდიოდა რა რომ აა ხო ეს دارვინი სოციალური دارვინი საერთოდ არასწორია რომ უნდა დაამტკიცებინა, რეალურად საპირისპორო დაამტკიცა რა, რომ მე, ჩენ ბიოლოგიის დამეცნინების არაკომპეტენტური გაგებით შეიძლება აიწყო პოლიტიკური ფილოსოფია რა. ანუ ორი რა გააფუჭა, მეცნიერებს გააფუჭა და მეცნიერების სოციალური ასპექტებიც გააფუჭა. აი და ეს ხარ გაកაცობთ, ხა არ არ გაგვიგო, თორე ხა ა ცოპი როგ თასას არtყავენ იმას რა ქვია ვაქცინა ვაქცინა დაგჭირდება პოზიტივის საწინაამდეგო პოზიტივის საწინაა ა მე არ არ ვიცი თანაი როგორი ეგრე უტიფრა თან წაეშალოთ ვიდეო ან რაღაც არ ვინ ვინ მე უწერს вообще კომენტარებს მაგაზე მე გავაზიერე ეს პოსტი გურის ხულტანიშვილი მეგობრებში მყავს დავთაგე და დაუწერე ევოლუციის ახსნა ანუ ეგ სამარცხინო არის უბრალოდ რა მაგრამ კიდია просто რა კი დიეთ. უწერენ კომენტარებს, მაგრამ არ მინახავს. Вообще კრიტიკას вообще არ წუყრობენ, რა. ალბათ თვლიან, რომ ანუ ვინც აკრიტიკებს, უბრალოდ ჰეიტ, ანუ უბრალოდ რა ვიცი, არ მოსთან, ანუ вообще არც უსმენენ რა, ანუ I'm going to just a take პოზიცია აქვს. ანუ I'm going to easier ნაუტო. ოეგ მიშიშტი არი და ანუ piece-ო. Oh, it's a ten message, და ვიღებ რჩევა და არ ვიცი ეგ როგორ არის. იმდენად ისააკთ მორგებული, რომ აა პოპულარული ხმა ამატკენარე ხვდები? ანუ მაგათი პოინტი მთლიანად ამ პოლიტიკას ლაპარაკის ცარი ის რომ ოპოზიცია ძალიან სუსტია და ხელისუფლებისს ბევრი კრიტიკოსი არ ყავს ხალხში. რაც რეალურად სიმართლე არის და ამ ამით სარგებლოებენ იმით რომ თავიანც ნათქვამზე ინარჩუნებენ რაღაცა უპრეცედენტო გაუმცდარებლობას რა რომ აი ვერ გავამტყუნებთ ვერაფერს ჩვენ ვამტყუნებთ ყველაფერს სიმართლეს. რეალურად რო შეხედო მაგათ ვიდეოს რომ დაუკვირდელ, აპარყობენ ის სრული ჭორების დონეზე. მანამდე ბაჩო ოდიშარი ეს ვიდეო იყო რაღაცა мамკა ხაზარაძეზე, რომ რეალურად ადრე ცივი ტიპი იყო, მოიტყო, ну, кай და ასაბუტა რომ მოიტყო. ამ შემდგომ მე როც ფან უფრო რაღაცა ისცანს, რა თბილისი პატარა ქალაქია და ხმები დადისო, თუ რაღაცა ეგეც ამს, რომ мамკა ხაზარაძე როდესაც რაღაცის დირექტორი იყო უნივერსიტეტის გაზეთის თუ რაღაც კომუნისტური რაღაცი საზოგადო კავშირების. როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის მის ბზოლა დაიწყო 90-იანებში, ეს დადიოდაო და ვიღაცებს წემდაო რა ამ დისიდენტ სტუდენტებს თავის ბანკაცებთან ერთად. ანუ ეგეთი ინფორმაციას ამობს. ხო, ანუ მაგ ინფორმაციას ამობს და მაგას ამობს, რომ ხო, აი კარში თვილის წორები დადის რა. აი ეგ არის? ხა. აა რა რაღაცააი ყურმოკრო რაღაცა იქ ბოდრიარდის და ფუკოს ციტატებს ჩააყვეხენენ და აი შეკრეს რაღაცა ფილოსოფიური განავლის ტომარა და მე რაღაცაა თან იქ წორები აქვს გაგონილი ზუსტად იმ ტიპებისგან რომ ისინი ზუსტად მაგის идеოლოგიეს ითვალისწინებს ზუსტად მაგისნაირ ფიქროვენ და ზუსტად იგივე დასწრნებამდე მისვლამდე რაც ამას უნდა და როგორღაც იგივე დასწრნებამდე მიდიან რადგან დამოუკიდებლად რა ჰო ანუ თან თან აი ყოველສະღადაობა ისა როგორია ანუ ინტერნეტ არა გულწრფელები არიან, რომ ზუსტად იციან რას დაარტყან რა, იმიტომ რომ мамკა ხაზარაძის კრიტიკა თუ გინდა. ეგ მაგისტორის გახსენება არ გჭირდება ხომ ხტები? ანუ мамკა ხაზარაძის ტიპი რომელიც იყო 90-იანებში, რომ ინგრეუდა ყველაფერი ის გამდიდრდა, რაც უკვე საეჭვო არე რაღაც მაგის ბანკს კონი ნახე ორი საქრთხულოს გასახლებული სახლიდან, ყველა მაგის ვარ. ანუ ცუდ ტიპად რომ წარმოაჩინო არ გჭირდება რომ მოიგონო რომ ან ისეთ რაღაც თქვა რომ ხმები დადიოდა რომ აი მამუკა ხაზარაძე ვიღაცებს ცემდა სტუდენტობისას. მაგას აკეთებენ იმით რომ ისეთ თი გარემო შექმნეს რომ ეგეთ სენტიმენტებზე ქართველი ხალხის ეგეთ სენტიმენტებზე თამაში არის ძალიან მარტივი რომ რომ უღვივებენ იმას რომ აი როგორ შეეწნავდეგა ვიღაცა ეროვნულ კერდე იმას რაღაცა დამოუკიდებლობის მოთხოვნის ბზოლას. ან კეთ დაი ბიზნესზე ერთი ვიდეოც არა აქვს ხო რო აკრიტიკებს ბიზნესს რო აკრიტიკებს ა პირიქ ხო ადიდებენ რო ანუ ბიზნესი არისო მაგალითიო იმის რო თქვია მაგტი მილიონერები სიმდით მა ვერ ხტები ანუ არა როგორი რაღაცა არის იცი მე ა მე მჯერა პირადად და ამაში ბევრი არ ამ თალხმება ვინც კრიტიკული არის პოზიტივის მე მჯერა რო გურიც და ბაჭოც თავიანთ мотивацияхში გულწფელები არიან მე მართლა მჯერა რომ მეც მჯერა ანუ ძალიან მარტივია რო просто შეცდე რა ან ძალიან მარტივია რო შეცდეს როცა gare mogak ეგეთი რა როგორიც მაგათ აგვთაოთ ხა მან მუშავ მაგასას დავთანხარ სულ სხვა ხალხში წარმოება რა როგორი რაღაცა არის აი წინამთავრობა იმხელა ყალი დატოა განსაკუთრებით უფრო უფრო სწთაობის წარმოამდგენლებზე რა მართლა ყველაფერე პარანოის დონეზე უკვე ოდენაც თואრი რამესთან დაკავშირებული ეროვნული მოძრაობა, აი ხვალ რომ მე და შენ გავლეთ და გალაპროტესტოთ რომ ხე მოჭრეს პარკში და ვიღაცა ერთი ეროვნული მოძრაობის წევრი მათ თქواس რა, რომ აი რატო მოჭერით ხეო? ანუ ხალხის თვალში ავტომატურად მოვინათლებთ ჩვენს მიშისტებას რა. ხო ხვდები? იმდენად ჩარჩენით მაგრამ ზან იყინებენ. და აი ზან ია პასიან იმებს თამაშობ რა. აი ერთი ვიდეო იყო მაგალითად ა აქციები რო იყო 20 ივნისს რა ეს დარბევა რო მოხდა და რაღაცა რუსთავიორმა მაშინ გავუშვა რეპორტაჟი, ფოტო იყო რაღაცა რა ეს სპეცსაზმელები ვინც დარბევაში მონაწილეობდნენ, იყვნენ ტვიტფრინაურში რა. რომი ფრინაუნდან სადღაც და როგორც იმათ თქვა რა ქვია ნეკა გვარამიემთ რო მოლიღაც წამყვანო რა, ეს სპეცრასმელებიო დასასვენებლად პრემიის სახით თურქუმ გავუშვაო სადღაც ანტალიაში. ა სიანგულეში რაც იყო, რომ რამდენიმე სპეცრაზმის კურნალობა, სპეცრაზმელის კურნალობა დააფინანსა ფონდმა ქართუმ, რომელიც არის ივანიშვილის აჰმედო ფონდი, ფონდით დააფინანსა კურნალობა იმ სპეცრაზმელებს, რომლებიც დაშავდნენ. მაგრამ მე რე ეს ინფორმაცია რო თქვენს, მე უცებ მოდის ვიდეო სამ სპეცრაზმელის ცოლს რომელიც სამ კურნალოთარი წასული. უკავია ბავშვი, ეს ბავშვი ტირის რაღაცა საोत्სარი მუსიკა ადევს ამ იმას რა ვიდეოს და ეს ხალი ეუბნება ამბავს რომ გენატრება მამიკო გენატრება და მე რე შეელებული კადრებია რა და მე რე არის რომ ეს რუსთავიორმა ეს qalbi ამბავე როგორ გავრცელო და მე ეს და რუსთავიორის გავრცელებული ამბავი ვიღაცამ თქვა მიშშულდაზე ამ აქციაზე და დააკავშირეს რომ შეთქმულების თეორია არის მთელი მოწყვილი ამ თავრობის და იმის წინა რა ანუ ხორთეველა დასაიყვა. ინდენტ ძელი იყო რომ ბომბა ვერ გამał ძანგძელი ძაფი იყო. ანუ უბრალოდ მარტივი ეფექტებით რო აი ხალი ტირის და ბავშვი ტირის. უნდა იფიქრო რომ ხო აი რა צუდია რუსთავიორები რომ მოიწო. ხო, ნუ არ ვიცი რა, აი მაგიტო არ უნდა არ უნდა უყუროდეს ხალხე ტელევიზორს თუ როგორც ვახსენებ ხომ ეს სულ და ნუ რა გითხ მე არ ვიცი რა თქო ამ საითსა. რომ დაუყოვნებლივ დამოუკიდებელ მედიას და დამოუკიდებელ მედია შეიძლება იყოს ნო ტრენ და წითელი კიდები და არც პრიორიტეტში არ უნდა გვყანე უყურებდნენ რამეზე ანუ ინფორმაციის მიზაღებად меришен არ ვარ თა კომპეტენტური ადამიანები პრაქტიკულად არაფერში და უმეცობა აქვს ასო ლაპარაკობს არის ტორის დონეზე რა რაღაც კომპეტენტური ადამიანები არ არსებობენ არსებობენ რა შუაშია კაი ქირურგია რო დაგჭირდეს ხათო შენ ჩემთან მოდი მაშინ და მე მე მითხრა რომ კომპეტენტური ადამიანებია აი ანუ ეს თემა არე ჩვენ არ ვარ კაი შე Вообще არ არის ხარა მაგრამ უნდა გამოჩდეს რა ანუ შევა ისეც ძალიან ანუ ხო ძალიან ერთ ერთ გამოჩდება და ანუ ცანი შესაძრონაა და სწრა რა არა, ანუ პრობლემა კომპეტენტ უწრობაში. კი არა. ანუ ხო ხ რები რას სამ, მაგრამ აი ამდენი წელია მედია არსებს რა, ოდესაც შენ გინდა რომ დაמוუკიდებელი მედი დაუპირისპირდე რაღაცა მილიონები დოლარიებიან ინვესტიციებს და კორპორაციულ ინტერესებს. ეგეთ რაღაცა არ გამოვა, უბრალოდ რა. ჯგასები მაქვს, სამწუხაროდ არხები არ იცით, მაგრამ არასდროს ჯერ ერთი მაგა არხების უმეცესობა მაინც დასპონსორებულია იგივე კორპორაციების მიერ ანუ აი ნებისმიერ აი დეივ რუბინის შოუ როარი ან ბენ შაპიროს შოუ როარი ხო ეგენით დამოუკიდებელ მედიაში ხო გადის უმეცესი დამოუკიდებელი მედია არი ეგეთი ტრეში ხანუ ეგეთი ტრეში არ მაგას ვიძახი მაგრამ ანუ ეგ ტრეში გვჭirdება რა ბიჭო აბრაჯოა და ამ შოუში დამოუკიდებელი მედია არი ხო ისეეგონა მე ხო პოზიტივიც იდეაში დამოუკიდებელია. ალბათ პოზიტივის ნაერები გამორჩება ერთადერთი რა. ბუ რა ვიცი აი ნორმალ ხარ შენ ჯანსაღად რო აზრონებდე რა, ანუ ჯანსაღი ადამიანი ხარ, ჯანსაღად აზრონებ. აი რატომ უნდა მოგინდეს ან პოლიტიკაში წასვლა, ან მედიაში წასვლა საერთოდ, ანუ პირდაპირ ყავშიレ პოლიტიკაზე, ანუ აი ჯანსაღი ადამიანი ალბათ არაზუსარ მოუნდება რა საქართველოს გარემოში რა. და თუ მოგინდა რაღაც პრობლემა გაქვს, ხალხს უნდა რა რა. აუ, აბუშია პრობლემა არის სისტემა რა. შენ იცი რაღაც და ვიღაცა მარიცის და შენ შეგიძლია რააც განათłon და დაანახო რაღაც გზადა ის. შენ ის უკვე არასწორი ხარ რა. ანუ შენ მაგდემი პრეტენზიები აქვს უკვე ანუ ან ძალიან მაგარი უნდა იყოს მართლა რა. ანუ მართლაი გამორჩეული უნდა იყოს რა. რაც ანუ არ არის. ალბათ ერთეული ადამიანია მას ის ანუ რა ვიცი რა. ანუ ალბათ 17 წლამდე გამოდი რა შენ თავზე რო ყველა რაღაც ვარდროब्स ვიძახით რა. შენ თიძახი რო ის კომპეტენტური არიო და ანუ კომპეტენტურ შეფასების კოეფიციენტი ის კი არო დიპლომი უნდა გქონდეს რა მნიშვნელ, არ არის კომპეტენტური. ანუ თუ გინდა რაღაცა ზა გაიგო ინფორმაცია, ან როგორი რაღაც არის, იგივე პოზიტივის ვიდეოები, ან ნიუსებში რაც ისმენ, ეგენი მაინცდამაინც ინფორმატიული არ არის და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი აქვს. და თეჟი მედიაში რაც ხოლადა პარაპობ, დარწმუნებული ვარო, ძალიან ბევრი რამე რაც მიხსენებია, შემშლია, არასწორად მახsudoდან, არასწორად ვიცოდო. ყოველზე სწორი ზა რაღაცის შესახებ გაგების არის რომ ა ნახო პირველ რიგში მოიძია ლიტერატურა რომელსაც წაიკითხავ ან აუდიოციგრით მოусმენენ რომელსაც წყაროები და ის წყაროები გადაამოწმო და მე გადაამოწმო რამე წინამდებობები თوارა და შენით მეყოლე გადაცquotilebები ანუ მე თუ მე თუ ვფიქრობ ხოლმე არა მეც შეიძლება არა ყოველფერზე ანუ მე თუ ვფიქრობ ხოლმე რა მე მაქვს სათქმელი და მინდა ვინმემ რომ იცოდეს იმით რომ გონიან რო აკურატული ინფორმაცია მაქვს ეგ რაღაცაებს მე ვწერ ხოლმე რა ანუ ესე შენ უგელაპარაკებ და უშენ ვერ ვითყურა აი ამადა ამ გვერძზე წერია ეს და შეიძლება ნახო და შეიძლება ნახო ის წყარო ამდენად სანდო არ. ჩვენ ხომ არა წყაროები ანუ ერთ წყაროს რომ ნახავ მე მაგას ხო კიდე ერთი 10 წყარო აქვს მაგას 10 წყარო აქვს და მაგას 10 წყაროს ანუ ყოველფერი პროცეს შეუძლებელია. ან შეძれる არ არის ანუ აკეთებს ხალხი მომენტანე აი აი სამედიცინო და უფრო ეგეთი ეგეთი ინფორმაცია მინახავს მე როანოსთან بيرწყარობი როაქვს და ანუ ყველა წყარო ძალიან კარგადაა დაკითხული და ანუ არა ხო და პოლიტიკაში შეიძლება პოლიტიკაში წეგ რა მე პირადად ძალიან ვწtildeობ რო ანუ მე და global urdat povasn ro dauzere მაგალითად რაღაც ცოტა ხნის წინ იმაში მოიყვანე ერთი 30 წყა როგორი რა ანუ ბბ ყველა შველა მაგანს ა mara isarotan ertmanits sa sapirispiro azrevi unda nakhoda sheadarora da ak egre arkhe televizit magas ver isam ubrolot meqvt'i rashi are sakme da isits unda gaithvalisina ro a puli tsala upleba da kompaniyebi ikneba es ragatsa media sasholobeli rogorts ari positivi an რა თქმა უნდა რუსთავიორი თუ იმედი თუ თავარი არხი რომლებსაც აქვთ კორპორატიული დაფინანსება ან რაღაც არასამთავრობოების დაფინანსება ყოველთვის ატარებენ იმათ ინტერესებს, ვინც მათ აფინანსებს. და ყოველთვის იმ შემთხვევაში, როცა რაღაცა უფასო პროდუქტი ხარ შენ. კი კი, მაგრამ ნუ მაგიტო ნუ მაგიტო უნდა იყოს პოდკასტები და მაგიტო უნდა იყოს ანუ ანუ იცოდი აი პიტერ თიეს აუ ზანკაი მოდელი რა თავისი პოდკასტისთვის ანუ ა არიღებს ა არიღებს არანაერ ფულს ანუ თავისი სპონსორებისგან რა ანუ იღებს ერთად ხალხის დონაციებით რა და ის ეგ სისტემა არის ძალიან ძალიან მაგარი რა რო ანუ ხალხი იხდის თვითონ ფულს და პირდაპირ მიდის იმ ტიპთან რა და ანუ იმ ტიპს შეუძლია აკეთოს რაც უნდა რა და სპონსორები როცა ყავს მე თან პიტერ თიეს ეგეთი მოდელი აქვს რო ა მაქს სპონსორს რა პროდუქტიც აქვს, მაგაზე აძლევს ფასდაკლებას თავისサブスクრაიბერებს, რა, მიზეზი ხომდეთ, რომ გააკეთონ subscription-ი რა. და ანუ, ისე გამოდის, რომ ა რა ვიცი, ანუ თვითონ არიღებს arbitrage-დან ფულს რა. ანუ პირდაპირ ხალხთან მიდის და ხალხი თვითონ აძლევს რა. ეგ არის რა, ეგეთი მაგარი მოდელი მე არ მინახავს სხვა რა, ანუ ყველაზე მაგრაა აქ მოწყობილი. ხო, ეგეთ donation-ებიც უნდა იყოს, მე მეც ვფიქრობ, რომ ეგ სწორი ნაბიჯი. ეგ ყველა პრობლემას حلჭერს, რა თქმა უნდა, მაგრამ sorry subscription-ები ანუ დანაციები ისეთი როი ყოველთვიური რა რო ანუ ყოველთვიურად 10$ აძლევ ტიპს და რაღაცას იღებ მაგისგან რა ანუ ექსკლუზივს აм იმ თემაზე გვინდა გადასვლა მეტად ეს ბოლდრო ანუ ინტერნეტში ნუ ეს ბოლდრო რა ანუ ეს პოპერიოდის ერთ ინტერნეტში ტრენდი იყო რო ყველფერი უფასო იყო რა ყველას უნდა ყველაფერი უფასოდ რა არავის არ უნდა რაღაც ფულის გადახდა ინტერნეტში ად સર્ვისისტვის რა, მაგრამ აა აკან ვაიცანცოდ ვიძახე რა, ძანცოდ მეტყოლებ რა. ანუ ეს ბოლდროვს ვიდეხა, კიდევ ეს ბოლდროვს თქო, მაგრამ ანუ პროუ रिसენტლი რა, ანუ პრო ახლ მომავალში, თუ ახლო წარსულში დაიწყო subscriptionები რა, რომ ანუ იხდიმეთ 5 დოლარს, 8 დოლარს რაღაცას, ყოველთვიურად რა. მაგ მოდელზე გადადის ამ ბევრი კომპანიები, მე તો უბრალოდ ფასო არ გამოდის რა. ანუ უბრალოდ ფასო როარი, მე ძალიან ბევრი უაზრო advertisementები აქვს რა. зам бюрос орет издаймент თვის აღება შე უწევთ და მოკლედ რა მომავა არ ვიცი რა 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 რას ვიცახეთ ვაფშე რატო ლაპარაკობთ რამე რამე მნიშვნელოვანი არის საერთოდ სათქმელი მ რა მე ვფიქრობ ფარი გაჩიე მშულანს რა ცახი არა subscriptionები კარგია მით უმეტეს შესაძლოც შესაძს პირდაპირ მისティ سكფული მე ვფიქრობ კიდე ხო მე საერთოდ ვფიქრობ კიდევ რაღაც იმის მიხედვით უნდა განსაზღვრო რამდენი გულწრფელი არის რამე მედია საშუალება. თუ აა რა პრიორიტეტებს აკეთებს ეგ საშუალება და რა არის შენი პრიორიტეტები. ანუ მე მაგალთაც ვფიქრობ, რომ და არ არის ეს კონტროვერსიალური ლაზრი, ანუ ყველა ადამიანი დარწმუნებული ხარ გული სიღრმეში თქვის, რომ ეს სწორია, რომ თუ რაღაც იმედი გაქვს, რომ რაიმეს კრიტიკით ან კრიტიკული განწყობით შეგძლიათ რამე შეცვალო, ეიროლოგიში კრიტიკა მომმართო იმისკენ, ა რასაც აქვს ყველაზე მეტი ძალაუფლება, ხო? რასაც აქვს ყველაზე მეტი კონტროლი შენს ხოვებაზე. ამის რომ დაუფიქრდე ძალიან მალევე აღმოაჩენ, რომ აიკ რაღაცა არ არის ნაციონალური მოძრაობა, არ არის ევროპული საკრატოლო, არის სოროსის ფონდი. ყველაზე მეტი გავლენა და ყველაზე დიდი ძალაუფლება საკრატოლოში აქვს. ა თავრობას, თავრობაზე მიბულ ამ თელ კორპორაციებს საზოგადოერეთის პოლიტიკურ ინტერესებს საქართველოსი, მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებული შტატების ა და ასე შემდეგ ეგ როლカム ხსენდა რაღაც და იმ და დავიბენე. შესაბამისად პირველ რიგში უნდა აკრიტიკო ეგ რაღაცები და შენ თუ იპოვი მედიას, რომელიც მაგა საკეთებს. და ხო, კიდევ მნიშვნელოვანია რომ აკრიტიკო ის, რაც ძალウფლების ასეთ არათანაბარ განაწილებას განაპირობებს. ჩემი აზრით, მაგალითად, წითელი კედელი რო აღხსენე, ჩემთვის წითელი კედელი არის გულწრფელი მედია, იმიტომ რომ ისინი საუბრობენ იმაზე, რაც საშუალებას ქნის, რომ ასე არათანაბრად და არაპროპორციულად იყოს განაწილებული ძალოუფლება. ამის მიხედვით, შენ არჩიო მედია. იმიტომ რომ ტყვილი მარტო ის კი არ არის, რაც ამბობ, ანუ ტყვილი, ნაცნობური ვისაც გამოდის რისკ კმადაც ჩათვლიო რა არ არის საჭირო რა. ანუ რაღაცა თემაზე რომ ამ, აი მე შეიძლება მყავს ხოლმე ეს მაგალით რო რო კითხულობ ისტორიის წიგში क्रिस्टოფორ კოლუმბზე ამერიკა როგორ აღმოაჩინა და რო გიწერია მხოლოდ ეგ რო კოლუმბი აღმოაჩინა ამერიკა და აიდო საფუძველი უზარმაზარ პროგრესს და შენ რა არ ახსენებ იმ 10 თوبي 1000 ადამიანის სიკვდილს წამებით native ამერიკელებ ადგილობრივების აбориგენების და სასティック მოყრობას მაгазиトゥ არამახვილებ ყურაღებს და უბრალოდ ამაყვილებ იმაზე რომ ხო ITP იყო გმირი და აღმოაჩინა კონტინენტი, ماشي გამოდის რომ ძალიან არასწორი პრიორიტეტები გაქვს და ისტორიაში ვისაც ეგრე უწერია, ماشي იმასაც ძალიან არასწორი პრიორიტეტები. ინფორმაცია უნდა განსაჯო, არ ამარტო იმისთვის რაც არის, არამედ იმისთვისაც რაც არ არის ნათქვამი. zambero da men kho mizgan moqtaruk davadavebis gan rats chaytanes anu zambero entero zambevri adamiani ar moqtala amisan gada shenda mteli rats ravitsi mosakhleoba ra mara sa interesu isaro aik zan maleve itsodden ro chavidnen zan maleve gaiges ingliseli kolonistebi ro iqmen amerikashi amerikas kontinentse mere raqua small pox blank kids tro rats herkho anu zalitsdilobden ukve mak virusebis da infekciebis gavtselebas ხო, მაგრამ აბთიც ეს ზარმაცარი ტერიტორიაც აწესდა ამჟამად, ანუ რაც მოხდა ამერიკაში იყო ჩვეულებრივი გენოციდი და არ აქვს მომს ხანਾਇრი გამართლება. ჯერ ხო აგრარისკი. ე. მ ისმინე. კისმ. ფუტკრებზე რო ვილაპარაკეთ ადრე, ანუ itsuw tema are. აა, ODE-საც მომემზადე ამ ფუტკრებზე რო გულაპარაკა რა. ხო. мара იმ მეკდ როგავიდა რომ ანუ ისევ ისევ ვიგე დონზე مخصوص როგორც ანუ აი პირველად რო ჩავიწერეთ რა და რა შენ რამე სტამატება გინდა ფუდკრებსა ფუდკრების ხოვებაზე ააა რომ ნიშნავთიერე ეკოსისტემისთვის აა ის რაც ვირუსი რო აქვს და მმ აჰო დიდი პროცენტი რო გადაშენდა ძალიან მე თავიდან ვთქვი არ ვიცი რაღაცა 68% ვთქვი და მე მასოს თავიდან მოუსმინე რა მაგ მონაკვეთს აა ჟურნალის პოდკასტიცაც აა ლაპარაკობდნენ რა და უფრო დიდი ციფრი რაც 80%-ით რაც უფრო 80%-თან იყო რა რომ ანუ ფუტკრები გადაშენდნენ და ანუ ეგ რეალურად გლობალურად ან ყველას ახებ ალბათ საქართველოსიც ვინმეც თავს ანუ შემჩნეულია აქვს რომ ანუ ფუტკრების რაოდენობა შემცირებული არის და ანუ ძალიან ისეთი რადიკალურიო რა და ძალიან მაგარი სოლუশনারი რა რომ ანუ სოკოსგან რომელიც გამოიყვან არა რომ პირდაპირ ანტიდოტი არე და რა ვიცი ამ მომენტ ვახსენეთ უკვე და ანუ ახლა კიდე ვახსენე პროსტა როა ძალიან მაგარია რა აა და ის რა რა ვე? დაგეჭი რა. არა არა. მეצב ამ სტატიას მოკალზე The main reasons for global bee decline are industrial agriculture practices. ა ხო ხო ეხა უნდა ხე ტატო ხო ეხა უნდა ხე კი ამ ფურცელზე მქონია ამ ფურცულს უყურებ 2 საათია. ისე იგი 35% მწერების გაქრაო. insects კონ. და 30% მწერების გაქრა იმის გამო რომ პესტიციპს ხმარობენო. და მონოკროპინგია ზუსტად აი მე რასაც ვიძახე მომენტა ეს ესდება ჩემი идеოლოგიაში всё უკვე მე მაქვს სათქმელი გაიწიეთ მე მე უნდა გავარჩიო ჩემი პროპაგანდა მოკლედ როგორი თემა არის რა აა ხო არის ხალხი რო ეძახის რომ ანუ ჯობიაო რომ ისე не მჭამოთ ამარა fuck ეხა გამახსენდა როშენ თქვი fuck ძა ძა ამ პროცესს ვიძახეთ ა და ვნუ თქვი რა რა გაგახსენდა ანუ 4000-დან დაგამოტოვა ეხლა შენ თვით გაარწყლე შენივე ხო ვიცი იმით რომლებიც ჯერ არ გიქומს ხო ჯერ არ მითქომს და უკვე გავაუქმე რა იმიტომ რომ უკვე მივხვდი რომ ან არსტროსი ძახთე ანუ როგორი თემა არის აა ertigious sources-ის დინამ რამდენ მე ჰექტარს და ანუ მაგაზი ხო ლაპარაკობ ახლა მეც გამოვხსნე მაგაზი გვაკნალაპარკე მაგრამ შენს მითხარი ადრე ხო არსტროი არის იმიტომ რომ რეალურად მაგ ერთ ჭიშს დიანრო ეს რა ქვია ძროხები და ძროხებს და რაღაცებს აჭამონ რა რეალデგა ეგა რავი არგუმენტი ყოფს თოვში მე არ მჯერა მაინც მაინც მაგ ბოლომდე მაგ არგუმენტიც რა ანუ ალბათ რავი 50-50 ან რაღაც ანუ უმეტესობა ხომ მაინც ადამიანებისთვისა ანუ ხალ ადამიანები ხომ და გამოყვება ანუ ალბათ უფრო მეტი საყובს ვაკეთებ ადამიანებისთვის ვიდრე რავი ძროხებისთვის და რაღაცებისთვის რა ა მ რა ხო ანუ ეს მწერები გახრა პესტიციდები ნუ პესტი ძივი არ არის მოსწონს მონო კროფს აა და პრობლემა რა არისო უბშე ცოტა ისენი როარიან ფოლონ რო არ არისო რა ხან ხან უწევთ დედოფალი დედოფალის აყვანაო ჯარშიო რა ანუ რო გადე ანუ აა ისე რა ქვია დედოფალს უღარ ტოვებენო რა იმიტომ რომ საკმარისი ფოლონ არ არის ამის რაც რა საგრობენ ფულკები რა და დედოფალის გადის ხომ დედოფალი რო გადის მერე უკვე აა სხვა შეიძლება შემოუტიოს და მოკლეს ეს ყველანი ან გაიყვანოს თავის კოლონიაშია და მოკლედანო რაც ომები ხდება რა ან ფუტკრებს შორის რა ან წელი რაც ტრაგედიები ხდება რა ან ეს ფუტკარი დედოფალი გაყავთ საომრად მოკლეს რაც ტრაგედიები ტრაგედიები ხდება რა ანუ აი მინი ტრაგედიები რა იქნებ ამ ფუტკრებსაც აგდგზნობები აუტ კი ანუ მარტო ცოტა ხნის წინ რა უკვე შემოვთ და ციცინათელების პერი სახეობა kada şendeba. Rato. Ha, ich ümissese praktikalots, mara ert-erti tav ratsarno habitat loss aqts, anu satsqhorobladgils kargaven imtoro urbanizatsiis shedekat. Da magis karda ert-erti isari sinatlit dabinzureba. Jaan be. Iklaus to ra? Ara, est ratsarare ra. Adamianavis aktiivobis ert-erti qerit effekt'i are, jaan bevre khelunuris sinatle. განსაკუთრებით გამის საზე. აა განსაკუთრებით დიდ ქალაქებში ხო თბილისშიც კი ბევრი ხელნოსნური صناთლეა, მაგრამ ეგ ძალიან უშლის, ძალიან ბევრი ცხოვლს, ხელს. ცხოვრებაში. აა ციცინათლების შემთხვევაში, ციცინათლები ზოგი სახეობაში ისე არის, რომ აა მ marmeri ხო კონი marmeri ანათებენ, რომ მიიზიდონ დედარები. მარა კალკევის გამო და سينათლის დაბინძურების გამო. ამ ამრებს ვერ ამჩნევენ უბრალოდ თიმაცინაძლეს. აბს აბსუს. და მაგიტო ვერ პოლობენ პარტნიორს. მაგრამ მაგის კარდა სხვა შეიძლება ფუნაგორი არ არის ეგეთი ხოჭო? თუ გაგიგია. მარტო ფუნაგორი რას საკეთებს არე აგორავებს ფუნას. რაც ნიშნავს, რომ ცხოველების канаალს kraus burtat და მეაქს და რაო, ეს რა არის ეგეთი? хочо არ არ გინახავს მაინც? ა მრგვალი ხოჭო როა, ეგ არ ისო. დანკ ბიტლ ქია. დანკ ბიტლს ეცად. არ ვიცოდე. ა დანკ ბიტლ რომელიც იgeneves საკყვებат ამ თავიანთ ბიტლს, თავიანთ ბავშვს საჭვენ, ასე შემდეგ. მოგлецან საინტერესო ის არის თან როგორი ამგვალები ნიდიალური ბურთებივით კრავენ, არა განაოს, ეგეც საინტერესოა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ამას ხშირად ღამითაც შვებიან. და ნავიგაციას ახდენენ ისე რომ სწორ ხაზზე უნდა წაიღონ რა ეს ფונה. მეხitei და როგორ ახერხებენ ისე ნავიგაციას რეალურად აკვირდებian ჩვენ galaktikas. ანუ ცაში რომ იქედებებ, კი, ცას უყურებენ. და მაგის ხო, აი ძალიან საინტერესო. ანუ ეგ ატარო ხო ჯორვარი, მაგასშველი ახედვა ზემოთ. კი, აი ქვა ზემოთ რა ხდებოდა ძალიან ნიშნულოვანია მით უმეტეს რა ა ერთ спиრალულურ galaxy-qa ხო არა? რა იმას ხედავდეს რა, იрმის ნახტომსაცა ზე, რომ მაგის მიხედვით აკეთებს ორიენტაციას და უამრავი წერე ძალიან ბევრი აკეთებს მაგალითად თვარის მიხედვით, ზოდიაქეთებს, რაღაცა ვარსკვლავის მიხედვით და ასე შემდეგ, ორიენტაციას და ერთ-ერთი ძალიან დიდი მიზეზი რატომაც ძალიან ბევრი წერე გადაშენების spiras არის ან ძალიან სერიოზული საფრთხე ექნება არის სწორედ ეგ. რომ ხელოვნური განათება санხელს უშლით ცის ორიენტირებს რომ იყვნენ ეს წერები რა და არაფერი როლ თხსენ ფუტკრებს ან გوني ეგი ხებოდეთ მაგრამ საკმაოდ მიფიქრობენ ესე ფუტკრებს ზე გამახსენ და ამას რო უყურებდე ან ფუტკრებისთვის Вообще ყველაზე ცივია ეს моноკროპს რა ან მარტო 1 جيშის სცენარები რო არიან რა იმიტომ რომ პოლონან ყვავილის მტვერს გამოყოფენ ერთ დროს ან ერთ დიგივე დროს გამოყოფს მთელი ეს მთელ ამ ტერიტორიაზე რა там телдорс ერთ იმას რო გამოყობს ნიშნავს რო ეგ ერთი თვე თუ არ უც რამდაინ თვე ხდება რა ამ ყავილის მთვრის რაც გამოყოფა რა მაგრამ ეგ პერიოდი აქვს ანუ ყავილის მთვრი და მე უკვე აღარაა აქვს და მე დარჩენი დრო ანუ არიცი ანუ ვეღარ ნახულობენ რა და ანუ ეგ ქვნის ყველაზე დიდ პრობლემას რა ანუ ფუტკრებისთვის კონვერტულა და ანუ კატასტროფული არის რა საჭმელი თუ არ უც საჭმელ საჭმელ ჭამენ ვაფშე ამ ყავილის მთვრის და ანუ მე ვაფშე არ უც აღა ბიოლოგია არ არა თვერს არ ჭამენ არსებვის ინახა, ტვერი ის უჭირდებათ ყვავილის. ტვერი არ ჭირდება, ეგ შემთხვევაში გააქვს. ყვავილზე რო დაჯდება და ნექტარს ამოწოს იქიდან, დაისვრება ფეხები და მეორე სხვა ყვავილზე რო გადაჭდება, იმას იმას იზამს რა ქვია? აა, ანუ ტვერიანებს. ძალთ კი არ შეეძლება. ეს არ შეიძლება, ის უბრალოდ ყვავილობაზე არის, ანუ როც ყვავილობს ცენარე რაღაც პერიოდის გამოობაში? რა, რა არ ყვავილობს. ა ნექტარის აღება შეუძლია მარტო рагац дрос, ано телецрис გამოбоше არ შეიძლება 1 1 جيშის мცნ არისトゥс. хо. а игаль, ано вгоне арстот квано, ано азри серпус નેктарис аغه вар შეუძლიათ. ано નેктари аре, убралц, ракуя, тхэ тхэвац консистенцияс езахиан имис, ракуя, ყავილის. хм. то мере тапс имто акетემინо, ро таплит икובებიан ისინი, ракуя. larvebi აი, მოკლედ რა. ცხარა ხდება. არა, არა, არაფერი. აა, ეკ, ეკპოტკებს საინტერესო თემა არ არის? არ მინახავს რა, ძრო შეყვედრეა სტატიები, რომ ძალიან მშვენიერია ჩვენი ეკოსისტემისთვის, მაგრამ. ხა, ძალიან ვერ ცხოვლს كلاუდ და ძალიან დიდი ეკოსისტემა ნადგურდება. ოღონ მო რა ისახეობა გადაშენდა ბოლო პერიოდში. პიჯაკ ნაუთებს მიიწერე. აა სკოლის საათების გადაწვა უბრალოდ ანუ ვერ ვიხსენებ რატო რატო შავიწერე რა მარა ანუ მე გავაკეთე მაგას კომენტარს და შეიძლება რა ხარ შენ ზან health ტიპი ხარ ეგ იყოს. ადამიანების ადამიანებს მოიხსენებოთ ბატო აქვთ ჰმ ცილის ციკლი вау, რომელიც არის დამოკიდებული circadialy ritmi circadialy ritmi, რომელიც ხواد შორის იცვლება სეზონურად, ფატო. ანუ მართვა? კი, სამთარში ადამიანებს უნდათ უფრო გვიან გაღვიძება, იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებული არი ეგ მზეზე და ზოგადად sinarleze, бүნებру sinarleze circadialy ritmi. და მაგალთათ მაკიტო არის, რო? расцы <ra> seasonal affective disorders as tez again said ro kho uh, suicidebis alkoholismis damskavs ragatseebis ritskvi bevrat magali ari samtris periodchi vidri are sapkhulavs ratlukh amitor me makhsos magis statistikas vnakhulobdi da Ar ano arare didi korelatsia are are ki dartsunabuli var uh, da metsats ketkve uh, ro rakhan tsirkaduli ritmi gven upro გვიან კიდება გაყვიზება და უფრო გვიან დაძინება სამთარში. აა სკოლებში სხვა სხვა ქვეყნებში. ისე გააკეთეს რომ სამთრის პერიოდში სკოლას უფრო გვიან იწყებენ ბავშვები და ზაფხულის პერიოდში, ნუ, უფრო ადრე. და ამით არაერთმა სკოლამ ბრიტანეთში და სხვაგანაც მაგას მეწერა სტატია სხვა შერს next-ში. ჩალოგი.tech საინტერესო ის არის კი? აა ხოდა შეიძლება ითქვას რომ ვინც გადაწეს scolabe automotor cycles მაგალითად ნიშნების გამოჭობისა ბავშვების ფეთიკ შემცერა და ამ შემდეგაც რომ ეგ მემენის ზოგადად გვიან როიწვა სკოლას ეგ შეიძლება კორელაცია იყოს იმიტომ რომ ზოგადად გვიან დაწება სკოლის ან ნებისმიერ დროს კარგი არი იმიტომ რომ ბავშვებს ბისირკადეული რითმი არის უფრო გვიან ალმათიო კერი ლაბარო ხო ხო ბავშვ ბავშვებს ზოგადად უფრო გვიან არის და თან ა რა იცი და არა ინიციატივა ის არის რომ სამსახურებ ზეც შეიცვალოს დროები და ნუ თუნდაც მყარო მამდარი რომ ვინც უფრო უფრო საერთიimat უფრო ბუნებრივად უფრო ადრე ეღვიძებათ რა და ანუ ბავშვ რომელსაც 11 საათამდე და 10 საათამდე ძინავს ანუ ზარმაცე არ არის ანუ ბუნებრივი არის ანუ მაგის ცირკადული რიტმისთვის და ანუ მაის ასაკისთვის ანუ უფრო ნორმალურია რო უფრო ადრე გელფუკვიან გაიხსოვთ ან საोत्რება არის რომ ჩვენი თელის საზოგადოება ანუ ეს სკოლები რაღაცები ყველაფერი იმაზე არის რომ მოწოდებული რომ ანუ საკმარის ძილს არასდროს არ ვაძლევთ რა ანუ ბავშვებს თან პლუს ტექნიკა ანუ ხელს დაუშლის რაც რეალურად ჩვენ ბავშვობაში ეგრე ძაან არ იყო ანუ ტელეფონი ქონდა ისეც ანუ რაღაცაი კнопკებია იმ ტელეფონი რა და ანუ აა და ის მე ვათენებდი ხოლმე მაგ კнопკიან ტელეფონზე თამაშით რააცაი პეტრისის თამაშით და რაღაცის თამაშით რა მაგრამ მე ხა სად ეხა წარმოვიდგენე მე რო ბავშვში ვიყავი ვათენებდი პეტრისის თამაშით ან ტელეფონზე რა იმიტომ რომ ან ისეთი ისეთი გასართობი იყო უბრალოდ ან ვათენებდი მაგის თამაშს და ეხა ბავშვებს რა აქვს უბრალოდ ან ვაი წარმოვიდგენენ რომ ან რა რამდენად ჩახხართული თამაშები არის კომპიუტერებზე რა რა მერევით ლაპარაკობ ბჭარია ნო მის ხოთან შევეხო ვიცი როგორც არა თან ფად ბუმერი არ ვარ ხა არა კი მაგრამ თან მაგაში გეთანხმები და თან ისე რომ მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა ისე რომ ჩვენი საზოგადოების მოწყობა რეალურად აი ეგ იდეები რაც გვაქვს რა რომ აი მაგალითად სამსახური ეგრე ადრე უნდა დაიწყოს ბავშვი სკოლაში ადრე უნდა წავიდეს და ამის შემდეგ აი რაღაცეები რაც ჩამძdrawable გვაქვს რა ან რო გაციდება ვიტამინ C და ის ეგ ყველაფერი არის ა ეგ ეგეთი ცხოვრების სტილი რეალურად მორგებული იყო პოსტ მეორე მსოფლიო ომის მსოფლიოზე რა აი ერთი მაგალითიც შემიძლია რომ მოვიყვანო რომ აი 8 საათიანი სამუშაო მე ვფიქრობ გათვლილი იყო აა ოჯახებზე 8 საათიანი სამუშაოს იდეა ის არის რომ მაგალითად კაცი მუშაობს კალი სახელშია და ბავშვებს დის. იმენ რო დაუკვირდეს შენ. აა როდესაც მუშაობ 8 საათი და ნუ საშუალოდ 1 საათი იკარგება რაღაც ტრანსპორტში. ანუ რეალურად 9 საათი არხარ სახელში. თან ის 8 საათი მუშაობ, 1 საათი გაგუ შეცნება, რეალურად 9 საათი ხარ ხო ზოგ უმეცო სამცხურებში ეგრეა. 8 საათი მუშაობა და სეხება, შუაში 1 საათი დაცვენება არ შედის მაგაში. ანუ რეალურად 9 საათი ხარ გარეთ, იმას 1 საათი ტრანსპორტში დაუმატე, ხეი არის 10 საათი. შენ რო გამოიძინო, ალბათ უნდა დაიძინო 3 საათი, ანუ გრჩება რეალურად 3 საათი შენ თვითონ. ეხლა მაქვს 3 საათში. შენ და მოასწრო წესე რა ყובה, შენ და მოასწრო დაუშვათ სახლის დაალაგება, garetskhva. და ძავი რა ანაცალის გააცვალა ხო ანაცალის გააცვალა ზამ ბევრი დრო მიაქ კი და თუ რა და rame რა ნუ ნახევარი საათი შეიძლება მოგჩეს რომ შენი საყვარელი შოუს სერია ნახო და შენ გათენება შემიგიწოდე ისე მე ხოლს სამსახურში ანუ ადრე მაგის გამართლება ჩემენზრეთ ასე თუ ისე კიდე შეიძლებაა იმიტომ რომ ისეთი რაღაც იყო რომ სკოლას ამთავრებდი აბარებდი უნივერსიტეტში უნივერსიტეტში მოკავდა ცოლი შენ მიდიოდი workforce-ში, შენი ცოლის დედა და სახს უყრებდა რომ მოხვიდოდი საქმეს გახვედრებ და იძინებდი, მერე ფულს შეაგროვებდი, სახს იყიდიდით, მიდიხდოდი დასასვენებლად. და ეხლა, აჰა, ახალ თავებს ამერიკაში და არ ამარტო საქართველოსიც ბევრად-ბევრად შემცირებული არის, მაგალითად, სყიდლობის თურან უნარიანობა რომ სახლი იყიდო. ანუ ამერიკაში ადრე ისე იყო, რომ აი, მამჩენი ამოს, რომ ხო, ნახე ვარ part-time job-ზე მუშაობდი McDonald's-ში რომ სახლი მეყიდა. აა სეგტრა. ეხო ვერ იზამ ეგეთ რაღაცას. აი ისეთი რაღაც თუ რა ანუ აი სვენლების 99% ვერ მიხდება თუ არ იცის რაც თქვი რა ანუ აი თუ იაცა თუ მიხდა რაც თქვი ანუ უკვე იცოდა რა ანუ აი Вообще თქვი რა. რა. რა ნუ პარტ მამაჩემ მოთქვა ჯერ თისად. ანუ ამ უნდა geht коеრო ძველი თავობა, ანუ ბერდფრია ფატყიბლობა რა, ანუ შეიძლება თქვა რომ ახალი თავობა ერიზა. ხომ პარტაიმში შევკინე ბერმხელს პარტაიმში. ის თქوي ეგ მანამდე რა ვიলাপარა. ნუ რაი, უბრალოდ მამაში რაფშოში ამერიკაში სახლის ყიდვაზე რა. არა, ვიღაცამ ამერიკაში თქო შეიძლება თქვა რომ აი აი, ეგრე ხქე, კაი, მაგრამ მე არ გამიგია. შეიძლება არ თქვა გამომჭარვარ დარწმუნებული. დაწერეთ კომენტარებში, მოგეთ თქვენ გაიგეთ თუ არა. ჩემამდე გაიგეთ თუ არა? რა თქმა უნდა, რომ ძინათაობას მარტო, მარტო 20 შეეзло, სახლის ყიდვა ვიდრე ახლა შეეძლო და თანამდებოვე სამუშაოს საათები და წቆबारी მორგებული ძინათაობაზე და არა ახლანდელზე. კაი, და რა მე ახალი მითხარ ეხა, ცხოვრობაში ეხა სიახლეები მჭირდება რა, რა შემძリエა ეს. მ რა რა გაინტერესებს რა სიახლეები? აი რა მასეთი ფრેશ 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 ამბავი მითხრა რა, რაც აი Ferrari-ს აბით. რა არის Jedi-ის ფრેશ? სწრაფად ფრેશ. სწრაფად ფრેશ. აა, Porsche-ом უნდა მეთქვა, აი Ferrari-ი უკვე ცივი, უკვე Ferrari-ი უკვე მოძველდა რა. უკვე აი კაიაკატამ ძაა. შენ რა, შენ რააც ისახე უკვე банზდება რა უკვე აი. აა. აა, შენთვის ხო ეს. უკვე კატამ თო, აი თვისა. რა იან გულას უკვე აღარ უსმენ იმის შემდეგ რაც შემითხარი რომ უსმენ აღარ მოუსმენთ ხალხმა აღარ არის ხო მორჩა всё ან მეყარე რომ ამხელა გავლენა აქვსポップკულტურაზე თუნდაც უარყოფით აი ეს смартфон ვაი ხარ შობლებს რომ აი რა თა მოდა როარი რა და ის მარტო ამ თო ხუმრობ ვერ მიხდე რავი 50 50 წა რა აი ცოტა თემა არის აი ცოტა მე मारे მე მოდახო ისე ა წრეზე რო დადის რა რო ანუ აი ჯერ რაღაცას მოწონს და მერე ნუ აი ა მაგის შულს უკვე აღარ მოწონს რა ანუ ან შენ შობელს თ რა მოწონს შენ არ მოკთოს რა მაგრამ 20 წელიწადში უკვე იცვლება მოდარა და უკვე შემოდის მოდაში რაც ადრე იყო რა ნუ ისე არის ალბათ ხა ჯერ ხო მე პროსეს 20 წელი ძალიან შემცირდა რა ну яан глукасдвис гагдэлда рам үдэниймэд гэр ра мере шенц могэцона да всё ано укое ме вэгаар усмен ра нугой хараа цикли гатэхэ ра шэрмит харэ мо усмина хала ну албат хай кирэв эрти рам үдэниймд гамда гавидэс да исев шэмоо модашия шэмоц гахвал ра ну ар усмен эрт хаал усмен пола имас шэгизля да убрунда мосмен шэмиле да убнда дактёрыс фэнеле ар он дагдат мэ минда хорэ нахлагэ ватос ра моцонс вато სროល ხარია ხო აი იმენა იმენა იმ შობელისავით იძახე რა მე მეკონაი კარგი ო ჰელო ვატოს რა მოწონს აბა gaugo აბა რა მოწონს აა იექს ამ ახალ გაზდობას რეები მოწონს აბა gaugo ე მე სერიოზული ბუმერი ვარ აა ერთი ის თამამი და საბოლოოდ რა ის რა ქვია ამ რა ზმკვლობა რო მოხდა ბაქორიანში იცი რა ანუ ბაქორიანშია გუდაურში იცი ან ცოტა დრო დაგქჩა მგონი მაგრამ კი ვიცი დრო თავდაცვის მიზნით მოკლათ რა ვიღაცა ხო თავ და ე ანუ 40 ათი გაورشდოდა უბრალოდ თავდაცვის მიზნით გლობისტვის არ უნდა დაისაჯოს პატემრა ხო მაგრამ ხო მაგრამ მაგაზე მინდა თქვა რომ თავდაცვის მიზნით ვიღაცას რო კლავ მაგაზე ხო მუხლი არ არის საქართველოს ანუ რომელიც გიცავს რა არ ვიცი. ანუ შეიძლება თავდაცვით მოკალი ვიღაცა მაინც მკვლობა დითრება რა, ანუ აჰა, მე მგონი ეგრეა, არ ვიცი, ანუ ესეც ესე წორია, გათფილში ხე ახალ ამბები დადის თუ როგორ არის? თბილისში ხე ახალ დადის ახლა, ნუ ხო ხდები რა, რომ აა არ არის რა, თავდაცვის კანონი არ არის. ერთ-ერთი შეიგეო რომ მოხსნა, რომ განზრახობა არ იყოს და იყოს არაგანს რა ხლობა ეგ არის ერთადერთი გამოსავალი და ეგეც ალბათ მაგაზებში ალბათ რაც ბევრი წელი არის რა მაგრამ თავდაც არ არსებობს ანუ თი მცნება არ არსებობს რა ანუ დაფიქდი რა საोत्სრება ამიტომ ამერიკაში ნუ ხაი თავდაც უნდა არსებობდეს ანუ ძალიან მარტივია რა ანუ ხა მაგაზებში ბევრი ლაპარაკი არა საჭირო რა მაგრამ რა ვიცი როგორ არ გვაქვს ანუ უნდა იყოს კანონი რომ მეც შეგე დავიდა იყოს კეთან ხა ა ამერიკაში მთელი რაღაც ის არის მაღაზა რა იარაღის და რუსულებაც, სუფლებას, სუფლებო, მაგრამ არ ფისუფლებად, საერთოდ ის გიცავს პოლიცია და როგორი სასაცილოა რა, პოლიცია შენს ზაუტებს თამფლიუს ანუ მაღაზა უნდა დაგიცვას რა ანუ აი. რო ეს სასაცილო ფაქტია რა. ეს ან სასუმა მე პირადად ვიცი. მე პირადად ვიცი, რომ მე გაუზი და მის შენი კურს ამბავგვით ხარ. აა ჩემ კويرეს ორი ამბავი მაქვს მე ზოგა ეს არორის ტიპი ვინც რაღაცა ბარებში დადეს ხოლმე მაგრამ რამდენიმე კეთ ლავხანახთან ერთად ვიღავე ბარში რომელიც მეკონა რომ დაიწვა აა კანუდოსში როდის და აა ოდესღაც დაიწვა მაგრამ მე მომე რო გაიხსნა მაგ დღეს დაიწოთ რა გადგინეს ა რა კაც გაიხარი გაგცნილი იყო მე რა დაიწვა დაჟე მახსოვს დამწვარი იყო. ხო, მეც მახსოვს რომ დამწვარი იყო, მაგრამ ანუ მე მე მახსოვს თუ სან ადრე მომხდა და ანუ როგორც კი დაიწვა, უშედ კედლები იყო ეგრ გამ, კედები დამწვარი და ეგრე იყო რაღაც არ შეღებებს და არაფერ და მე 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 მგონი გადაღებდი. ახლა ესაიმე წوارის დონეზე და შენ მე ადრე მახსოვს რაღაც პირველი კურსის პერიოდზე ყოფარ დამყოფ შენ წამოგღები ერთხელ და ერთხელ ვიღაც კიდე. ხო და ესე ყო რა ქვია რა, ზან შეცვლი არის адრე იმენა იყო აი რაღაცა ფლიმარკეტი გეკონელოდა ოღონდ დახურული რა რაღაც ინდური რაღაცები და ეხლა რა ხო ცოტა რაღაც შორში არა ეხლა რაღაც просто барьерა ხოდა მოკლედ მეყავი барში და თავიდან ცოტა უსიამოვნო განოცდაება იყო რა ხმაური იყო და ხალხი მაგრამ მე მივხვდი რომ თუმენ ხალხი ხმა ხალხრავლობას და ხმაურს ებრძვის ალკოჰოლით რა ხმაურს ზეახი მუსიკას ხო რომ ის უკანა બેკგრაუნდში იყო გაშვენებული არა მარტო ანუ ხალხიც რა ხალხიც ლაპარაკობთ בן ხოლმე საჯარო სივრცეებში რატომ ყაც და არ ვიცი რა რა ლაპარაკობენ არ ვიცი აა რაღაცა დავლიე ხალანგებთან ერთად რაღაც დალიე კი ტეკილა დავლიე ტეკილა გავსინჯე შარშან და მომეწონა იარაღს بيرد ჯობია არავა. არ არაღის დაલેვა არის შეუძლებელი. არა, არაღი არის. ანუ ის როგორ თმას შეუძლებელი არ არის მომენტ მაგრამ ანუ აი როცა ტეკილა არის, არაღი რატომ უნდა დალიო? ანუ ゲーム بيرდ უკეთესია, უსორდებობს. და მაგის გარდა რაც რშთოვანია ოკუპანტები. პერი პერი კარგი რაღაცის გავყარკი რა ისეთი რაც მომწონს რო ფოტოშოპში დაივიწყე ინტენსიურად ხატვა. ა მე მართლა ცოტა სკეპტიკურად ვიყავე ამ ელექტრო ხას უხატო ხოლმე ფურცლს და რააც რა მამა პაპო რა და ეხლა მივეც შანსი რომ აი დავჯექი და ისე დავხატე რომ მეთქე აი ანუ ბეზდება ხოლმე რომ ფოტოშოპში თუ გინდა რაღაცას ტექსტურა მიცე ან რაღაცა რა ხო ხ მაგრამ ეს დიდი ძროჭიდება რა ხო უნდა იჩალჭი და ვიფიქრე რომ not worse it რა რატულა მكنო ფურცლს დახატო უფრო მარტიოდ არა თორმე რო ჩალიჩობ მერე აქვს რაღაც პეიოფი რა და მოა ოлимпий განსა არა ჩალიჩობ აქვს რაღაც პეიოფი ჰო გაიგეთ პირველად არა პირველადაც გაიგეთ ფუის არა თვითონ ფოტოშოპზე სასიამოვნო გამოყენება იყო მეტყობა ძალიან ბევრი რაღაც შეგიძლიათ არა ანუ ხტები რო ძალიან ბანალურ რაღაცებს აფთ და ყოველთვის ძალიანაშკარა თორემა ჩემთვის ფოტოშოპ ის ასე მომხმარებდა რომ ხუცუჩ არ გამEntityType შეუბრალოთ, მაგრამ მე არ მომختارა რა და ეલો ამاومყავებ. მაგამ პოს. კოლ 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 კოლ. აი, და წიგნები გამოვიწერა რააც. რა წიგნები? ვიტგენშტაინი ის აა რა რაღაცა ისრაელ-პალესტინას. აუ, ეგრე সুইცოდი. რა რაღაცა მომზეა. ვიტგენშტაინი საინტერესო ნუ ამ ზაა ნუ ეგუგლაც აი تخული გაქვს ყველაფერი ალბათ მაგისთან და არცൊന്നും მეთქვა შემეშაააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააა mara i khisbo periodia dia darusme simartrelo githra mara gxx ygx e in the night hmm. ano ai is so ursimgherare ano kha chvem smenits ar 40 50 arvti ragas protsents ar moezoneba ra imtoro chan trash trap music ari ra mara ai isevis etie ari ra ro ano ai imdenad banza dari gaqetebuli da imdenad banzi tipi ari wins mgheris da imdenad ai ragas aruts e zeda piruli ar ari da ar რაც რო აი საბოდ მოგწონს რა, რომ ანუ აი ყველაზე გუწფელი ეფორტით არის გაკეთებული რა, ყველაზე გუწფეშრო მით არის დაწერილი და შესრულებული რა. ბიჭო, ბოლდ როს ეს ძიდებილე ძალიან ესთეტიკურად თित्वება რა, მეხვდება. ბიჭო, ანუ არ უცენო აი დებილი ანუ ცხოვרת ამндай აი, აღარ არის ხა რა გასა მომખીბლელია რა. აი, შტერი რო ხარ მომხიბვლელია ის მართლა. იმიტომ რომ აი, შტერი რო ხარ, ანუ მანიპულაციას არაკეთებ არავის, ანუ აი, კეთილი ხარ თითქოს რა. ანუ შტერი კეთილთანაა გაიგივებული ძღავნდელ სამყაროში რა. ებოტალო კი. მაგრამ მეც შეედავ შენთან მე, ამხელა სიმპათიაა. რა თქო, უჩდებო წმენელებს. ვა. როგორი მე გაარტყა გდეს. ამ რა ვიცი ნიტატო რა რა გინდა კიდო რა მიგინდა ჩემთან ამითი შენ როგორ ხარ დამიდე ერთი ერთზე პო სხვა რაღაცა ძალიან შოკოლადს ჭამდი და ასე შემდეგ და გადაეჩუე მაგას რა ვიცი ბოლოდ რა მიჭამე ხო ხო წავა კარგად მიდი ის ბოლოდ რა მიჭავ როგორ წავა როგორ მიდი თქო კი კარგად ნინა როგორა ნინა კარგად არის ნინა ა ერთი ასული არის სხვა კალაქში მუზეუმში. აკითხારેს, მაგრამ ანუ სხვა კალაქში არის და პოდკასტიც იტრაბა. ჩამოვა. პოდკასტებმა. დედა მამა, ურეკავ ხოლმე? კარგად არის, კი. ე. და ურეკე ხოლმე რა შენ arasros. დედა მამა აა ეგ ცოტა ჩამწელი კითხوار. აი ც ხოლ დი მას ვიტყურე, რა ჩემი კარგად არის. ვაუ, მამა, ჩემი, არ ვიცი როგორ. Аровици. Segunda cosa. Ауч, я আর あり überhaupt. Дан, дан, дан. Одрау. Я founda იყოს რაღაცა ის სევდიანი, ანუ რაღაცა ძალიან სევდიანი მუსიკა უნდა ედოს, რაღაცა წვიმის ხმારો ისმის და რაღაც მომჩემის გარდაცვალებაზე რო ვთავរებ. Feels weird. Um, I'm positiveური თქო ჩხარა. კაი, მოკლედ, იმედი მაქვს, რომ თქვენი мамები კარგად არიან და დედები. ა ეს ეს კიდევ არ ესეა. რა რა ვიცახე? პროსტა აფუჭე. ა ვიმე იგავ, კიდევ, ანუ წარმოიდგინე, რა სას სასაც რო არ ყავდეს мама რა, ანუ ან დედა, ანუ. იმენა ტრაგედია, იმენა ცრემლებით ცრემლებით ამას. ვისაც ორი емშობელი ყავს, გილოცავთ, ვინც არა, რა. ვისაც ორი емშობელი ყავს, დალაიქეთ, ვისაც ა ერთის მომბელი გყავთ დააサブक्राइबეთ და უ ისა რკათუმ შობლებს სედრიექტი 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 და იმედი მაქვს რომ გაიჭენთ ერთად გაიჭენ შობლებს აა ხან თვარ გინდათ არ გაიჭინოთ ხო მე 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 რას მეკითხებით მე რას მეყურებით რა ვიცი კაი ბოდიშს უატო სამ გამოსლუსთვის ზურფასოს მომენელებო დიდება საქართველოს ა და დიდება მშოვლებს. ო რა ნახვამს. დიდება საერთოოს, კა